გპასუხობს ექიმი. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერშია გადაცემა გპასუხობს ექიმი. მე ნინო ვარნებიერიძე და დღეს განსაკუთრებით საინტერესო სტუმარი გვეყოლება, რომელიც COVID-თან დაკავშირებით არაჩვეულებრივ რჩევებს მოგცემს. ამიტომაც იყავით ხაზზე, დაგვიკავშირდეთ ტელეფონის ნომერზე 21-11-61, მობილური ოპერატორიდან 0-431-21-61. აქვე შეგახსენებთ, რომ რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსი ადგილობრივი ტელევიზიების ჩართულობით ორშაბათიდან Paraskevis chatvlit ktavazobt am gadatsemas da rat shekheba ekimebisa da gadatsemiso stumrebis moçevas eseni gakhlavan ziritadat ekimebis khvada sva mimartulebit da epidemiologebit mat chartvas am gadatsemashi demilta shromis jamtelobisa da sotsialuri datsvis saministro uzrunoqobs madloba am sashvelobisatvis imitom rom chven vitsit covidis rtul periodchi ramdenat mishnolovania stori informatsia gkondes da akha minda tsarmogidginot khabatoni darejan khacha Medicinis მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი, ინფექციონისტ, ალერგოლოგ, იმუნოლოგი, LG და კომპანია ბავშთა ინფექციური განყოფილების გამგე. მოგესალმებით, ქალბატონ დარჯან, მადლობა რომ გვესტუმრეთ. მეგიცნობ თქვენ და ვიცი რამდენად ძვირფასია თითოეული თქვენი რჩევა. ადამიანებისათვის, პაციენტებისთვის და მითუმეტეს COVID-თან დაკავშირებით თქვენ პრაქტიკული გამოცდილებაც უკვე დიდი გაქვთ, აქტიურად მუშაობთ ამ მიმართულებით. ხო, მაყურებელ შეუძლია დაგვირეკოს მანამდე თქვენ რომ დაიწყოთ. რამდენად საფრთხილო, რამდენად საყურადღებოა დღეს მდგომარეობა და როგორ უნდა მოიქცეს ნებისმიერი ადამიანი. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით. მე მინდა მოგახსენოთ, მიუხედავად იმისა, რომ შემცირდა COVID-ით ინფიცირებული პაციენტები, მაგრამ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ კიდე. მაინც ფრთხილია საჭირო. მაყურებელი ჩაგვერთო უკვე, აი რამდენად ცნობენ ქავატონ დარჯას და რამდენად აინტერესებს მისი აზრი. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ, შეგიძლიათ კითხვა დასვათ. ძალიან მაინტერესებს, ბავშვები როგორ დავიცვათ COVID-ისაგან ამ სიტუაციაში. დიდი მადლობა. ბავშვები როგორ დავიცვათ? ბავშვები, აი უნდა მოვერიდოთ ხალხ მრავლობას. განსაკუთრებით ბავშვებთან ერთად. ვინაიდან ძალიან სწრაფად ითვისებს ბავშვები და ბავშვებში უფრო ძალიან მიმდინარეობს უფრო იოლად. როგორც მწვავე რესპირატორული ვირუსული ინფექცია და ამიტომ ზოგიერთი მშობელი დიდათ იმდენად არ აქცევს ყურადღებას, კაცი და ბავშვი აქვს სისვლე, მაღალი ტემპერატურა, მეორე დღეს უკვე ეს მოვლენები ოდნავ გადადის ხველებაში და ზოგიერთ ბავშვებს, ვისაც იმუნიტეტი კარგი აქვს, გამოდის 2-3 დღეში. Да, титкос гавида, როგორც мцваве респираторული вирусული инфекция. Маграм туки баус магалитат акс хшират муавади არის და а ესეთი ბავშვები უფრო უხანგრძლივდებათ, შემდეგ მშობელი მიდის ტესტირებაზე და უდასტურდებათ коронавирусი. ეხლა რაც არის შტამი შემოსული, ეს არის ომიკრონი. Да, а ესეთი ბავშვები, ვისაც უხანგრძლივდება შემდეგ ტემპერატურული რეაქცია, განსაკუთრებით მაღალი ტემპერატურები, უკვე მშობელი პანიკაში ვარდება და ხვდებიან ჩვენთან განყოფილებაში. ეს პანიკის ბრალია თუ რეალურად საყურადღებოა? არის ზუსტად რეალურად საყურადღებოა. ბავშვი, რომელიც ხშირად მოავადია განსაკუთრებით ტონზილიტით, ხშირი ბრონქიტები აქვს, ალერგიული ფონი აქვს. ტონზილიტი რას ნიშნავს? ტონზილიტი ეს ყელის გლანდების, ეს არის ქრონიკული ყელი და ხშირად ცილდებას რომ ვამოჩვენ მშობლები. კიდევ ერთი მაყურებელი ახაზე გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ? მოგესალმებით. მოგესალმებით. არის რომ ეს კარგი საინტერესო გადაცემა არის ახლა და გვაქვს ესეთი შეკითხვა. სკოლაში როგორ მოვიქცეთ მეგობრებმა, რომ ერთმანეთი რომ არ დავაზიანოთ?
რა თქმა უნდა, სკოლაში დაც უნდა იყოს ეს ბავშვმა სკოლის მოწაფემ უნდა ატაროს პირბადე და დაიცვას დისტანცია. რამდენად რეალურად დამცავია სკოლაში და რამდენად პროცენტულად მაინც საშიშროება არის? მეც როგორც საშიშროება ძალიან არის, ხო ბავშვები ვერ იცავენ ამ პროცედურებს ვერ იცავენ და მეტო ბავშვი მაინც ბავშვი ასაკი სულ სხვა მაგიკერა ზოგიერთი დიდები ვერ იცავს ამ პირბადეს ტარებას და აი ამ დისტანციას როდესაც და მიდის აი ეს ხალხმრავლობა უფრო ქმნის დიდ რისკს ინფიცირების. დიახ, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ ვცდილობთ, რომ რაღაც მოვაწესრიგოთ, ვისწავლოთ ცხოვრება COVID-დან ერთად, ბოლო ლოზუნგი რაც იყო, ყველაზე ხშირად ეს გვესმოდა, ხომ და ვისწავლოთ. ხშირად ხელების დაბანა, პირბადე და დისტანცია. დიახ. აი ჩვენ რო ვიცით, აი გადახოვა, გადმოხოვა, ნახვა, ჩახუტება და რაღაცა ეს უნდა იყოს დროებით. ძალიან მინდოდა და ჩახუტებოდით ხეს, მაგრამ თავი ავადდება სხვა გზა არის, ხო, ასე არის. იმისათვის რომ ჩემსაც თქვენსაც ჩვენ ირგვლივ ვინც არის, იმ ადამიანებზე ხო პასუხის მგებლები ვარ. ეს არ არის მხოლოდ თქვათ მე დავიცვა, თავი თქვენ დაგიცვათ. ეს არის ის რომ ჩვენს ირგვლივ ვინც არის სამსახურში, ოჯახში, შემდეგ იმათთვის ხდებით საფრთხე. კიდევ ერთი ზარია გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. გამარჯობა. მაინტერესებს სკოლაში სიარული რამდენად უსაფრთხოა? დიდი მადლობა, აი ბავშვები ჩაერთნენ და უსაფრთხო რამდენად არის ეს სკოლაში? ახლა სულ ჩაკეტილი ხო ამ ხომარ ვიქნებით, ხო, ვერ ვიქნებით. აუცილებლად თუ კი დავიცავთ ამ წესებს, ვფიქრობ, რომ ეს დაგვიცავს ჩვენ ეს ინფიცირებით და ეხლა ადრედაც ხო იყო ვირუსული რესპირატორული ინფექციები. არა სკოლაში და დავდიოდით და სამსახურებშიდაც. მაგრამ ვისაც ხონდა ასეთი, კი რა თქმა უნდა, მაგრამ ვისაც ხონდა ასეთი მოვლენები, ვირუ ეს ამ დროს რჩებოდა სახლის პირობებში. და ერთი 2-3 დღე გაჩერდებოდა სახლის პირობებში, შემდეგ კარგად იყო, უკვე გადიოდა სამსახურში და სკოლაშიდაც მიდიოდა. დიახ. და ყველაზე მთავარი ის არის, რომ შევეგუოთ ამ მოემასე, ვითარებას, რომ თუ კი როგორც არ გრძენით, რომ არავარ კარგად, არავარ კარგად, ნუც ბავშვს უშვებ სკოლაში და ნუც დიდი წავა სამსახურში. და ამის გამო რამდენიმე დღე გაჩერდეს სახლის პირობებში უკეთესია, ვიდრე იაროს და სხვა დაინფიციროს და თვითონაც საფრთხე შეიქმნას გართულების მიმართ. კიდევ ერთი კითხვა, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ? აცრებთან დაკავშირებით რას გვერჩევდი? დიდი მადლობა ზარისათვის, აცრებთან დაკავშირებით. აცრები, აცრა აუცილებელი არის. აცრა იმით არის აუცილებელი, რომ ვინც აცრილი იყო მართალია, მეორეთ მოიხადა, მესამეთაც მოიხადა, მაგრამ უფრო გაცილებით იოლ ფორმაში და არ იყო გართულება ფილტვების ანთების მხრივ, ვიდრე ვინც აუცრელი იყო. და აცრა აუცილებელი არის კიდე განსაკუთრებით ვინც არის ჯგუფ რისკის ჯგუფი. აი ესეც განმარჯოთ აუცილებას, შემდეგ გავშალოთ, მაყურებელს მოусმინოთ, გისმენთ? პირდაპირ ეთერში ხართ? აცრელი ვარ, გესვენეთ, გუშინით. დიახ. ეხლა სახში მიყოფები, ჩაკეტილ მდგომარეობაში, არამიშავ ჩამწელობის. მაგრამ მეათე დღე, მეორე, მეცხრე დღე შემიძლია გარეთ გასვლა? დიდი მადლობა ზარისათვის. დიახ. თუ კი აცრელი ბრძანდებით, ეს იმას არნიშნავს კიდე, რომ ჩვენ არ შეგვიძლია, რომ დავინფიცირდეთ. ამიტომ თუ კი დაიცავთ, აი ხალხმრავლობაში პირბადეს გაიკეთებთ და დისტანციას დაიცავთ, ეს დაგიცავთ შემდეგ ინფიცირებითგან. მაგრამ როც დაინფიცირდეთ, იცოდეთ, რომ ეს იქნება ძალიან იოლად და ამ ფორმებში ჩაივლის. გართულება არ მოყვება.
დიახა, მე სხვათა შორის ძალიან მომეწონა ეს კითხვა, იმიტომ რომ ყურადღება მივაქციე თავიდანვე, როდესაც აცრები შემოვიდა, ხშირად სხვადასხვა ქვეყნის არხებზე ვუყურებდი და ვისმენდი ასეთ რამეს ექიმების რჩევას, რომ როდესაც იკეთებ აცრას ადამიანი, ამ დროსაც იგივენაირად განსაკუთრებით კიდე უნდა მოუფრთხილდე გარემოცვას, ხალხმრავლობას მოერიდო რამოდენიმე დღე მაინც. და ბევრი ქვეყანა აცხადებდა მაშინ, რომ თქვათ ერთი კვირა, 10 დღე ან ორი კვირა მოერიდეთ სამსახურებში გასვლასაცო, იმიტომ რომ ამ ხო აცრის შემდეგ. რამდენად რეალურად მისაღებია? აი სწორედ ეს აღნიშნა ახლა ამ პაციენტმა, რომ აცრის შემდეგ სახშია უკვე და მე-19 დღეს თუ შეუძლია გასვლა. სამსახურში უძლია 8 დღის შემდეგ. 8 დღის შემდეგ არის სასურველი. კი ბატონო. თუ კი დაიცვას, კი შემდეგ გააგრძელოს ის დაცვა. პირბადე ხელების დაბანა და დისტანცია. კიდევ ერთი ზარი გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. გამარჯობა. მაინტერესებს რამდენად საფრთხილო ვითარება ამჟამად. დღესდღეობით რა ვითარება? დიდი მადლობა. ხო, რაღაც შენელდა ცოტა თვითონ საუბარი. შენელებული არის დღესდღეობით ეს ომიკრონის ინფიცირების, ასე რომ სტაციონარში, რადგანაც შეგვითხელდა ეს მომართვა, ეს იმას ნიშნავს, რომ უკვე მიდის უკუ ჩვენებისკენ ჩვენი ომიკრონი. და ესე რომ ცოტა ხნის შემდეგ ალბათ გადავალთ ჩვეულებრივ რეჟიმზე, ადრე რომ ვიყავით მარტო COVID-ის მიღება და სხვა ინფექციები იყო გვერდზე. ხო, და ეს რამდენად საშიში მდგომარეობაა, იმიტომ რომ აი ვაქცევ თითქოს ყურადღებას მხოლოდ COVID-ს და ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია სხვადასხვა დაავადებებზე, რომელიც მნიშვნელოვნად აზიანებს ადამიანის ჯანმრთელობას. უყურადღებოთ ხომ არ რჩება რაიმე ამ დროს? ან პაციენტებისთვის რამდენად არის ხელმისაწვდომი საავადმყოფოში მოხვედრა, როდესაც COVID-ით გადაჭედილი არის COVID პაციენტები, თქვათ სტაციონარები? გეუბნებით, შემცირდა. ახლა შემცირდა. ახლა შემცირდა და სულ მალე დაუბრუნდებით იმ მდგომარეობას, რაშიდაც ვიღავით. მაგალითად, ყველა ინფექციებს ღებულობდით, აი ვირუსული ინფექცია იყო, იქ მწვავე რესპირატორული ინფექცია, იქ სხვა დაავადებები იყო, წითელა იყო, წითურა იყო, თუ ჩუტყვავილა იყო. აწირ ჩვენ შეგვიძლია უკვე, რადგანაც ძველ რეჟიმში უბრუნდებით, მივიღოთ ასეთი პაციენტებიც. თუმცა იქნება ტესტირება, რა თქმა უნდა, პაციენტი რომელიც შემოვა საავადმყოფოში, ის დაიტესტება, თუ კი COVID-ი არ აქვს, ნუ გიბრიდულ რეჟიმზე. აპირებენ ჩვენ კლინიკას გადაყვანას. და რა შეეხება ამ მდგომარეობას, რაც არის ახლა, ლოგიკური კითხვა ჩნდება, ხო? საწავიდა დელტა შტამი, სხვა შტამები, რატომ გაქრა, გაქრა თუ არა? ან როგორ განისაზღვრება, თქვათ, რომელი შტამია და რა შემთხვევაში განსაზღვრავთ ხოლმე მკურნალობის დროს? უფრო მეტად არ ხდება ისე მწვავე იდენტიფიცირება და როდესაც მიდის ძალიან გართულება, ძიმეთ მიდის, აი ეს COVID-ი, იმ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ინდივიდუალურად გავაკეთოთ, იქ ომიკრონი არის თუ დაავადებათა კონტროლს რო გაგვიკეთოს ეს შტამის იდენტიფიცირება. როდესაც მიდის ძიმეთ, აი იქ უკვე შესაძლებელია, დაჟე თუ კი არ არის იდენტიფიცირებული, ჩავთვალოთ, რომ აქ მიდის უკვე დელტა შტამი. ისე სიმპტომების მიხედვით თუ ასხავებთ უკვე ექიმები? ეხლა რა თქმა უნდა, სიმპტომების მიხედვით ძალიან მსუბუქი გამოხატულია ეს სიმპტომები. ეს არ თულდება ფილტვების ანდები. თუ გართულდა, უკმარისობა არ ემართება პაციენტს. ეს იმას ნიშნავს, რომ ჟანგბადი არ ჭირდება. მიმდინარეობს ფილტვების ანთება, ონ უჟანგბადოთ და თუ კი ჟანგბად დამოკიდებულია და სატურაცია ვარდება და იქ ფილტვების ანთება უფრო ღრმავდება, აქ უკვე შეგვიძლია ვიფიქროთ, რომ სადღაც მაინც არის დელტა შტამი და გავაკეთოთ იდენტიფიცირება ინდივიდუალურად.
რამდენად რეალურად გვაძლევს ახლანდელი მდგომარეობა ქალბატონ დარეჯან საუბრის საშუალებას, რომ ვთქვათ, ნელ-ნელა უკანიხებს COVID პანდემია? იხებს. ხო, აი, თითქოს გამარტივების ფორმა, მე ასე შეგვიძლიათ ვნახოთ მიმართვიანებაში და პაციენტს რომ ხდება სტაციონარში, იქ უკვე გვზნობთ, რომ აქ არის ძალიან პაციენტი შემოვიდა აი მაღალი ტემპერატურით, 2-3 დღეში უკვე გადასარევად გზნობს თავს და 2-3 დღეში უკვე ტოვებს სტაციონარს. მაშინ როდესაც ჩვენ კვირაობით გვჭირდება და პაციენტს რამოდენიმე კვირაც იყო და დღეებიც 10 დღეზე ნაკლებია. ნახდეთ, არ იყო ისეთი პერიოდი იყო, რომ პაციენტს ვერ წერდით 10 დღეზე ნაკლები და მძიმდებოდა. დიახ, თქვენ შეგიძლიათ ასევე სოციალური ქსელის მეშვეობით Facebook-ზე მოგწეროთ თუნდაც ჩვენი დღის გვერდზე. შეგიძლიათ პირადად ვინც მიცნობთ, მეც მომწეროთ, აი ჩემი ერთ-ერთი მეგობარი მწერს ანტიბიოტიკებთან დაკავშირებით, ქალბატონი დარეჯანი რას გვის შევდაო? COVID-ის დროს. აი, COVID-ის დროს ნახდეთ, ანტიბიოტიკი იმ წუთში არ უნდა მივსცეთ პაციენტს. ვინაიდან ეს არ მიდის გართულებით, ეხლა ამჟამად ომიკრონი არ მიდის გართულებით და ანტიბიოტიკი უფრო დაგვიმძიმებს მდგომარეობას შემდგომში. ამიტომ აუცილებლად უნდა დაეკონტაქტოთ ექიმს და თუ კი მიდის გართულება, იმ შემთხვევაში ანტიბიოტიკი ჩაერთება. მაგრამ ეხლა დღესდღეობით, რასაც მე უყურებ, ანტიბიოტიკი თავში სულ არ არის საჭირო. ქალბატონ დარეჯან, კიდევ ერთი SMS გზავნილი, რომელიც მე როგორც ხვდები, გიცნობენ და აქედან გამომდინარე. ქალბატონ დარეჯანის რჩევა: იმუნიტეტს რამდენად ანგრევს COVID-ი და ამ დროს იმუნიტეტისთვის რა გავაკეთოთ? Ну, რა თქმა უნდა, ეხლა ეს არის ვირუსული ინფექცია და გააჩნია მოქმედებს ისე იმუნიტეტი. რა თქმა უნდა, მოქმედებს იმუნიტეტზე და აი ვისაც ცოტა იოლად გადააქვს ეს ინფექცია, აქ უკვე მყარ იმუნიტეტი პასუხობს და აი ესეთი შემდგომში რომ არ დაემართოს კიდე რომ ადვილად არ გაცივდეს და აი ადვილად არა იყოს ეს კოვიდია თუ სხვა რესპირატორული ვირუსული ინფექციები, უნდა გავამყაროთ უჯრედული იმუნიტეტი. როგორ, რა ფორმით? რა ფორმით? არის იმუნომოდულატორები, პოლივიტამინები არის თუ იმუნიტეტის ასამაღლებელი საშუალებები უამრავია დღეს ფარმაცევტულ ბაზარზე. ხო, მაგრამ ამის მიღება ექიმის კონსულტაციის გარეშე შეიძლება, ვთქვათ, კონსულტაციის გარეშე შეიძლება პოლივიტამინების მიღება. პოლივიტამინების და მისვლის გარეშე და შესაძლებელია ტელეფონური კავშირით. ეხლა მე ვინც ოჯახის ექიმთან, შენ სპირად ექიმთან შეგიძლია, ხო? თავისუფლად შეიძლება, რომ ტელეფონითაც უთხრეს. არ არის ისეთი იმუნომოდულატორები ეხლა, რომ იმენა დაჭirdეს ჩემთვის რამდენს დაურეკე და ტელეფონზედაც მიკარნახებია, რომ ეს და ეს მიიღეთ, გაიმყარეთ ვიტამინი D განსაკუთრებით. ამას მე მგონი არ ჭირდება ვიზიტი ექიმთან და შესაძლებელია, რომ მასკას მიიღოს პაციენტმა. კიდევ ერთი კითხვა SMS-ით, აი ქალბატონ დარეჯანი საოცარ გამოკვლევებს აკეთებს და ანალიზებთან დაკავშირებით, რამდენი დღის შემდეგ ჩავიტაროთ განმეორებით ანალიზი და თუა საჭირო? გაჩნია ვიზა COVID-ის შემდეგ. COVID-ის შემდეგ თუ კი იქ არის ანალიზებში ცვლილებები, აუცილებლად ერთი კვირის შემდეგ უნდა გადაიტანოს. თუ კი იქ დედიმერი არის მაღალი, ცერიაქტიული არის მაღალი, კოაგულოგრამა არის ისა რა ქვია დარღვეული, აუცილებლად ერთ კვირაში უნდა გააკონტროლოს პაციენტმა, ვინაიდან ესენი უნდა მოვიდეს წესრიგში, განსაკუთრებით მაგ ხედელობაში დედიმერი. დედიმერი, ვისაც აქვს ისა გადატანილი COVID-ი და ვისაც აქვს ვაქცინა გაკეთებული, ემათმა თეში ერთხელ ან ორ თეში ერთხელ აუცილებლად უნდა გაიკონტროლონ. ვინაიდან COVID-ის გადატანის შემდეგ და აი ვაქცინაციის შემდეგ მე მოусმინე გერმანელ მეცნიერებს, რომელმა თქვეს, რომ აი დედიმერი აუცილებლად არ წავიდეს მიდრეკილება ტრომბოზისკენ და ერთი პერიოდი იყო, აი ესეთი ბუმი იყო, რომ არ გინდათ ვაქცინაცია არ გაიკეთოთ. კი, ვაქცინაცია უნდა გაიკეთოთ, მაგრამ უნდა იკონტროლოთ
დედიმერი ყოველ ორ თვეში ერთხელ მაინცო, რომ ეს დედიმერი თრომს უკავშირდება, ხო? თრომს უკავშირდება, დიახ. და აი არ წავიდეს მიდრეკილებო ტრომბოზისკენ. განსაკუთრებით თუ არის ამ მიმართულებით, ამ მხრივ, თქვა საფრთხილო რაღაც კატეგორია მოსახლეობის, თქვა რა დაავადებების მატარებელი ადამიანის. ჰიპერტონული დაავადება ვისაც აქვს, შაქრიანი დიაბეტი, ათეროსკლეროზი, აი ქრონიკული ყველა დაავადებები. დიახ. მე პირადადაც ვიკონტროლებ, მეტყვი რომ მოვიხადე კოვიდი, ვაქცინაციაც გაკეთებული მაქვს, მაგრამ აი ყოველ ორ თვეში ვიკონტროლებ დედიმეს, რომ არ წავიდე. იყო შემთხვევა და მეტო ესეთი ჩემ პირად ცხოვრებაში, როდესაც ვაქცინაციის წინ მივდიოდი, აბსოლუტურად არაფერი არ მჭირდა, გადაკონტროლებები მინდოდა ცერიაქტივლის და დედიმერის. ორივე იყო მომატებული. კიდე კიდე ანუ თქვენ ურჩევთ, რომ აი ამ მხრივ გადაკონტროლება არის? გადაკონტროლება ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. დედიმერი თუ არ იყო მომატებული. ა ბატონო? ვერ გრძნობდით რომ მომატებული? აბსოლუტურად ვერაფერს ვერ გრძნობდი. რო გადავიკონტროლე, მოვიყვანე წესრიგში და მე დაწავედი ვაქცინაციაზე. და ეს სწორი ნაბიჯია იმისათვის, რომ რაღაც რეაქცია არ გამოიწვიოს. რა თქმა უნდა, მე არ ვიცი ახლა როგორ დამთავრდებოდა მე, მაგრამ წამოვიდოდა ალბათ კლინიკურად ის მოვლენები, რაც კოვიდს ახასიათებს. დიახ, გასაგებია. და რა შეეხება აი ამ აცრებთან დაკავშირებით, თქვენს რჩევას გავიგეთ, რომ არის გარკვეული ანალიზები, რომელიც სასურველია რომ ჩავიტაროთ. თქვათ, ახალგაზრდებში აცრასთან დაკავშირებით, რა საკიდან მაინც თქვენ რჩევას მიცემდით, რომ თქვათ დაიწყო? თუ კი ადამიანი არის ჯამრთელი და მას არ აქვს ალერგიული განწყობა. დიახ. სასურველი აიცრას. თუ ალერგიული განწყობა, თუ ალერგიული განწყობა, დიახ, არის ბევრი, იყო მაგალითად მოდიოდა და უნდოდა აცრა, იმდანაც იყო დაშინებული ამ კოვიდით და მისი გართულებებით და უკეთებდი ალერგიაზე გამოკვლევას, რამდენად იმუნოგლობულინი ე იყო მაღალი. ზოგიერთს ჰქონდა მაგალითად 700, 800. აუგრძალე, მე ვთქარი, ეხლა აცრა არაფრით არ შეიძლება. ჩვენ არ ვიცით, მე პასუხს ვერ ვაგებ იმის წინაშე, რომ აცრა მაინც არის უცხო, რაც შედის ორგანიზმში და ორგანიზმის საპასუხო რეაქცია როგორი იქნება, მაგას წინასწარ ვერავინ ვერ იტყვის. ამიტომ ჯერ ჩაიდარეთ მეთქი მკურნალობა ანტიჰისტამინური საშუალებებით, ერთი თვე, ორი თვე, სამი თვე, დაიწევს ეს მაჩვენებელი და შემდეგ მე პირადად ასე გავაკეთე. მქონდა 500, მქონდა იმუნოგლობულინი, მარა წავედი აცრას, ძია დავიწე, ჩავიტარე სენსიბილიზაცია ანტიჰისტამინურებით და შემდეგ წავედი აცრაზე, ნორმალურად ჩატარდა ყველაფერი. აცრა იმუნიტეტს აძლიერებს, რა პერიოდით შეიძლება დაასუსტოს? არა, აცრა რას ნიშნები რომ ჩნდება? აცრა რას შვება, იცით? აი ამ ვირუსის საწინააღმდეგო ანტისხეულებს გამოიმუშავებს ადამიანი. დანარჩენ იმუნიტეტთან როგორ არის? დანარჩენ იმუნიტეტთან აი კონკრეტულად ეს ჯერ არ არის შესწავლილი დანარჩენთან როგორ არის, მაგრამ ანტისხეულები მერე გიცავს ამ უბედურ კოვიდის ინფექციასთან და თუ დაემართ ადამიანს, გართულება მაინც არ იქნება ისეთი, რომ როგორც ჩვენ უყურებთ და აი თქვა ხო გეუბნებით რა უყურე, როგორ კდებოდა ადამიანები და ვერ შველოდი. აი ეს კითხვა მინდოდა აუცილებლად დამესვა, იმიტომ რომ განსაკუთრებით რთული ეტაპი რომ იყო კოვიდის, მე თქვენ გესაუბრეთ ერთხელ და მახსოვს რა მძიმე მდგომარეობა იყო იმ დროს, ხო? როგორ გადაიტანეთ ექიმებმა და როგორ სწავლობდით ამ დაავადებასთან ბრძოლას? ესეც აუცილებლად მინდა გკითხოთ, იმიტომ რომ ეს იყო უცნობი დაავადება, რომელსაც შეეჭიდეთ სამედიცინო სფერო ფაქტიურად შიშველი ხელებით, მაგრამ მთელი იმ ენთუზიაზმით, მთელი იმ ცოდნით, რაც გაგაჩნდათ. რამდენად ძალიან რთული იყო, ძალიან რთული იყო. ყველა ექიმები, თითქმის ყველა მოიხადა ჩვენთან ეს კოვიდი მეტნაკლებად, ზოგიერთს გართულებულიც ჰქონდა, ზოგიერთს გართულებაც ჰქონდა, ზოგიერთს ჩვეულებრივად მიმდინარეობდა გართულების გარეშე. თითქმის ჩვენთან საავადმყოფოში ყველა დაინფიცირებული იყო მეტნაკლებად სხვადასხვა პერიოდებში.
მაგრამ გაუძელით, რომ თქვენ მე 10 წლებმა მოგვისწრეს და ამან კიდე გაგვიძლიერა და კიდე ანტისხეულები. მე პირადად მაგალითად, როდესაც გამომიმუშავდა უკვე ანტისხეულები, უკვე უშიშარი ვიყავი. არ მეშინოდა. ოღონ სხვას დავხმარებოდი და პაციენტს, მაგრამ რა თქმა უნდა, ამას სულ ვიცავდით. Ამ ეს ახალთათმანები, დისტანცია და პირბადე და ეს ჩვენი ფარი კიდე ამას სულ დღესაც ვიცავ. აი პირბადესთან დაკავშირებით რაჩევის მიწოდება შეგვიძლია, ვთქვათ, ხანგრძლივობა მისი გამოყენების. ახლა ყოველ 2 საათში, ყოველ 2 საათში შეიძლება ვერ გამოიცვალო პირბადე, მაგრამ დღეში ერთი 3-ჯერ 4-ჯერ ხო მაინც უნდა გამოიცვალო პირბადე, განსაკუთრებით როდესაც შედიხარ პაციენტთან. ახლა ყოველ წუთში ვერ მე პირადად ჩვენი ექიმებიც ახლა რამდენი სატურაცია უვარდება პაციენტს უნდა შევარდეთ პალატაში. ამ პირბადე და ისინი ხელ ეს რა ქვია ხალთათმანების სულ გვიკეთია, მაგრამ რო ჭირდება პაციენტს იმ წუთში ვერ ვიცავდით ამ იმას ხალათი და იმას, მაგრამ მე პირადად უშიშარი ვიყავი ანტისხეულები რომ მქონდა. დღესაც უშიშარი ვარ, იმიტომ რომ ჯერ თვითონ კოვიდის იმამდე გამომიმუშავა ანტისხეულები და მერე ვაქცინაციამ კიდე დამიმატა. ნუ თქვაც აუცილებლად ანტისხეულები ვახსენეთ ხშირად. ბევრი რამე რაღაც პროცესს მოყვება ხოლმე რა. აი გებულობთ რა არის სატურაცია, რაც მანამდე არ ვიცოდი. ბედიმერი ძალიან პოპულარული გახდა. ანტისხეულზე ანალიზის გაკეთება ძალიან ხშირად გვესმის, ხო? აი როდის არის აუცილებელი და მნიშვნელოვანი ამ ანალიზის გაკეთება თუნდაც ანტისხეულების. აი მაგალითად გადაიტანა კოვიდი. დიახ. გართულებით იყო გაურთულებლად 1 თვის შემდეგ უკვე შესაძლებელი ყველა ადამიანი ინდივიდუალურია 1 თვის შემდეგ შესაძლებელია გამომუშავდეს ანტისხეული იყო შემთხვევა 6 თვის მერეც არ იყო კიდე გამომუშავებული 8 თვის შემდეგ მე პირადად 8 თვის შემდეგ ესე იგი ინდივიდუალურია მაგას ვერ ვიტყვით რომ ერთ ადამიანს მაგალითად გამომუშავდება ერთვეში მეორეს ექვსთვეში და ეს ანტისხეულები ჩვენ გვიცავს შემდეგ ამ დაავადებისაგან რამ აი გადის მე ეს ანტისხეულები რაღაც პერიოდის შემდეგ სხეულიდან აი ეგ როა იცით ანტისხეულები შემდეგ იწევს ქვევით და აი ეს ვაქცინაცია კიდე გიმატებს ამ ანტისხეულებს და უკვე ხარ ძლიერი კოვიდის წინაშე როგორ ვიყო ძლიერი ბოლო ყველაზე მთავარი ოქროს წესები და გავიდეთ ეთერიდან, იმიტომ რომ დრო ამოიწურა ქაბატონ დარიჯანი. თქვენ რას გირჩევთ? მე იმას ვურჩევ ყველას, რომ მაინც დაიცვას დისტანცია, ეს პირბადე და ხალხმრავლობაში ნაკლებად იტრიალოს. ეს ერთი და შემდეგ თუ კი ვისაც ეშინია ჯერ ვაქცინაცია ხო კარგი არის და ვისაც ეშინია თავი შეიკოს და ვისაც არა გაიკეთოს ვაქცინაცია. დაცული არის მაინც. და კოვიდის პერიოდში სტაციონარს როდის მიაკითხოს, ანუ როდის გადაწყვიტოს რომ ის უნდა დაწვეს სამკურნალოდ და არაფრად ექიმის უკვე ტემპერატურა არ იწევს და თვითონაც უკვე უჰაერობა აქვს. უჰაერობა ტემპერატურის ამდენი დღე. ეს პირველი არის, უკვე პირველი სიმპტომი არის. რომ მიმართოს სტაციონარს და დაწეს უკეთესია. ზოგიერთი არავითარ შემთხვევაში სტაციონარზე რაღაცა გულგატეხილია და სატურაცია რომ დაუვარდეს, ვერც ერთი ჟანგბადის ბალონი ვერ უშველის სახლის პირობებში. გეთანხმებით. დიდი მადლობა ქავტონ დარეჯან, მე მინდა შევახსენო ჩვენს მაყურებელს, რომ ინფექციონისტ, ალერგოლოგი, იმუნოლოგი, LG და კომპანიის ბავშთა ინფექციური განყოფილების გამგე იყო ჩვენი სტუმარი სტუდიაში, ქავტონ დარეჯან ხაჭაპურიძე, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი და პროფესორი. დიდი მადლობა, რომ გვესტუმრეთ, მე ვიცი რამდენად ძვირფასია თქვენი დრო და ამიტომ მადლობა თითოეული მაყურებლის სახელით, რომ თქვენ მოიცალეთ ჩვენთვის. აუცილებლად შევხვდებით ერთმანეთს, ხვალ ზუსტად პირველ საათზე, პირველიდან ორის ნახევრამდე, თქვენ პროფესიონალები გაწვდიან იმ მრჩევებს, რომელიც კოვიდთან გამწვავებაში დაგვეხმარება ნახვალდის. ექიმო ანალიზებით პასუხები თუნდაც. სადა თავის კივილი, აქვს წერილი კივილი, მაინტერესებს რომ მომავიწე. პასუხობს ექიმი.